Projekti Greta, zwane ekonomikam, tkradi sam to turizmi da organuli soplis meurneoba, horcijel deba Eurokavširiz da Eurokavširiz ori kvekni, švedetiz da Austrijiz tana da finasebit. Ez video šeknilija Eurokavširiz, švedetiz da Austrijiz vhardačerit, mi šinarze srulat vasuh izgebelija biologiur meurneoba ta asociacija Elgana, da šesadzlua igi argamu hataudes Eurokavširiz, švedetiz da Austrijiz šehedulnebis. Სამართლებრივი საკითხები. Რამდენი ბიზნეს პარტნიორი ყავთ? ვის ეკუთვნის ბიზნესში გამოყენებული ძირითადი საშუალებები? რა ლიცენზიები, ნებართვები, პატენტები და ასე შემდეგ ჭირდებათ საქმიანობის განსახორციელებლად? ვინ აკონტროლებს კანონებთან შესაბამისობას? იმ შემთხვევაში თუ თქვენ არ ხართ რეგისტრირებული, თხოვთ აღნიშნოთ თუ რამე წარმოს სუბიექტის სტატუსით გეგმავთ საქმიანობის განხორციელებას. Როგორც ვიცით, პროექტის საგრანტო კომპონენტის ფარგლებში კონკურსში მონაწილეობის შესაძლებლობა ჰქონდათ როგორც მეწარმე სუბიექტებს და იურიდიულ პირებს, ასევე ფიზიკურ პირებს და ფიზიკურ პირთა ჯგუფებს. დონორისთვის შედარებით ნათელი არის სიტუაცია თუ ვისთან ექნება ურთიერთობა პროექტის გამარჯვების შემთხვევაში, როდესაც აპლიკაცია შემოტანილია მეწარმე სუბიექტისა ან იურიდიული პირის მიერ. მაგრამ კითხვა ჩდება, როდესაც აპლიკანტი არ გახლავთ ფიზიკური პირი ან ფიზიკურ პირთა ჯგუფი. მათ ბიზნეს გეგმის ამ პუნქტში ევალებათ ნათლად წარმოადგინონ თუ რა მეწარმე სუბიექტის ან იურიდიული პირის სახით იქნებიან ისინი ჩართული ურთიერთობაში. უპირველეს ყოვლისა, მოდით განვიხილოთ ბიზნეს პარტნიორები საკითხი. თუ ვინ არიან ბიზნეს პარტნიორები და ვის უწოდებენ ბიზნეს პარტნიორებს? ბიზნეს პარტნიორი არის ისეთი ფიზიკური ან იურიდიული პირი, რომელიც ხდება არსებული ბიზნესის ან კომპანიის თანამფლობელი ან დროებითი მონაწილე გარკვეულ გარიგებებში. ჩდება კითხვა, თუ საიდან გამომდინარეობს ბიზნეს პარტნიორის არსებობის აუცილებლობა. ეს გახლავთ სასტარტო კაპიტალში თანამონაწილეობა და ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ერთ ბენეფიციარს არ აქვს საკმარისი საშუალებები იმისათვის, რომ განახორციელოს ბიზნესში ინვესტიცია. საბრუნავ საშუალებებში თანამონაწილეობა, ეს იმ შემთხვევაში, როდესაც საბრუნავი საშუალებების დეფიციტია. მოთხოვნილება გარკვეულ ცოდნასა და გამოცდილებაზე, აქ უკვე საუბარია, რომ შეიძლება პარტნიორი გახდეს ისეთი პირი, ვისაც გააჩნია რაღაც გარკვეული კომპანიისთვის ღირებული ცოდნა ან გამოცდილება და ასევე არის ესეთი სახე ბიზნეს პარტნიორობის, როგორიც გახლავთ რამოდენიმე ბიზნესის შერწყმა, რომელიც ხდება მაშინ, როდესაც რამოდენიმე კომპანია ერთიანდება ერთ ბიზნესში საერთო მიზნის მისაღწევად. როგორც განმარტებიდან ხედავთ, ყველა ბიზნეს პარტნიორს გარკვეული ფუნქცია ან ვალდებულება ეკისრება, რის სანაცვლოდაც იცხდება საერთო საქმიანობის თანამონაწილე და ასევე გარკვეულ უფლებებსაც იძენს. კომპანიამ, რომელშიც გაერთიანებულები არიან ბიზნეს პარტნიორები, ბიზნეს გეგმის ამ ნაწილში აუცილებლად უნდა მიუთითოს ამ პარტნიორების ვინაობა და მათი წილები დაგეგმილ საქმიანობაში. უფრო მარტივად არის საქმე, როდესაც ბენეფიციარი გახლავთ კერძო პირი ან ინდივიდუალურად, ამ შემთხვევაში მისი წილი როგორც წესი 100% შეადგენს. განსაკუთრებულ სირთულეს წარმოადგენს ის შემთხვევა, როდესაც ბიზნეს გეგმა შემოტანილი არის რამოდენიმე ბიზნეს პარტნიორის მიერ და თან ეს ბიზნეს პარტნიორები საერთო საქმეში შემოდიან სხვადასხვა სახის შენატანით. თქვათ, ერთი შემოდის უძრავი ქონებით, ერთი შემოდის ფინანსური რესურსებით, ხოლო მესამე შემოდის რაღაც გარკვეული აღჭურვილობით და შეიძლება კიდე ისეთიც იყოს, რომელიც შემოვა გარკვეული ცოდნა გამოცდილებით. ამ შემთხვევაში როგორ ხდება წილის განსაზღვრა? პირველ რიგში ბიზნეს პარტნიორებმა უნდა მოილაპარაკონ და შეაფასონ ყოველი ბიზნეს პარტნიორის წილის ღირებულება ფინანსურ ეკვივალენტში. და მხოლოდ ამის შემდეგ არის მიზანშეწონილი მეწარმე სუბიექტის ან იურიდიული პირის რეგისტრაცია, სადაც გამოჩნდება თუ რომელს რა წილი ეკუთვნის. მეწარმე სუბიექტის ან იურიდიული პირის რეგისტრაციის დროს ბენეფიციარებმა უნდა იხელთვანელონ საქართველოს კანონით მეწარმეთა შესახებ, რომელიც არეგულირებს როგორც
მეწარმე სუბიექტის და იურიდიული პირის რეგისტრაციის წესს, ასევე იმ უფლებამოვალეობებს, რომლებიც იქნება მათ შორის რეგისტრაციის შემდეგ. Დღეს ჩვენ განვიხილავთ იმ მეწარმე სუბიექტების და იურიდიული პირების ფორმებს, რომლებიც ყველაზე ხშირად ხდება ხოლმე საგრანტო კონკურსის პროცესში. სხვადასხვა ტიპის მეწარმე სუბიექტებსა და იურიდიულ პირებს შორის განსხვავება ჩვენ შეგვიძლია გავაანალიზოთ ქვემოთ მოყვანილი ცხრილის დახმარებით, რომელშიც მოყვანილი არის გარკვეული სპეციფიკური ასპექტები, რომლებიც ახასიათებს ყოველს მანთაკაც. დავიწყოთ ესეთი საკითხით, როგორიც გახლავთ რეგისტრაციის წესი. იმდმე წარმეღებულობს გადაწყვეტილებას რეგისტრაციის შესახებ ერთპიროვნულად. ერთპიროვნულად მიმართავს რეესტრს და ამ განცხადების საფუძველზე რეგისტრირდება. განსხვავებული სიტუაცია გვაქვს, როდესაც ეს არის ისეთი იურიდიული პირები, როგორებიც გახლავთ შეპესე, სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი, ან თქვათ აიპი. აქ შეპესეს შემთხვევაში გადაწყვეტილებას რეგისტრაციის შესახებ ღებულობს ბენეფიციართა დამფუძნებელ პარტნიორთა კრება, რომელიც საერთო კრებაზე ამტკიცებს წესდებას, რომელშიც გაწერილია როგორც ამ კომპანიის სამოქმედო არეალი, ასევე შიდა მოწყობილობის და ურთიერთ პასუხისგებლობის და ვალდებულებების წესები და მხოლოდ ამის შემდეგ, ამ კრების ოქმის შემდეგ მიმართავს რეეს რეგისტრაციისთვის. იგივე წესი არის სასოფლო სამეურნეო კოოპერატივისთვის, მხოლოდ აქ უკვე ტარდება დამფუძნებელ მეპაიეთა საერთო კრება. აიპი შემთხვევაში დამფუძნებელი პარტნიორები ასევე ირჩევენ გამგეობას, ამტკიცებენ წესდებას, რომელშიც როგორც ჩეპესეში ასე სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის შემთხვევაში გაწერილი არის ყველა ის ურთიერთობები და მოქმედების არეალი, რომელშიც იმოქმედებს აიპი შემდგომში და მხოლოდ ამის შემდეგ მიმართავენ ისინი რეგისტრაციას. პასუხისგებლობები მესამე პირების წინაშე. იმდმე წარმის შემთხვევაში, იმდმე წარმე სრულად არის პასუხისგებელი მესამე პირების წინაშე მთლიანად თავისი ქონებით, შეპესე არის მხოლოდ შეპესეს ქონებით პასუხისგებელი მესამე პირთა წინაშე და ანალოგიურად სასოფლო სამეურნეო კოოპერატივიც და აიპიც მხოლოდ იურიდიულ პირზე გაფორმებული ქონებით არის მესამე პირების წინაშე პასუხისგებელი. წარმომადგენლობა იმდმეწარმეს შეუძლია ან პირადად იყოს წარმომადგენელი საკუთარი ბიზნესის, ან დანიშნული წარმომადგენელი ყავდეს. შეპესეს შემთხვევაში წარმომადგენლობით ფუნქციას ასრულებს დანიშნული პირი. იგივეა სასოფლო სამეურნეო კოოპერატივისა და აიპის შემთხვევაშიც. უზენაესი მართვის ორგანო. იმდმე წარმის შემთხვევაში ეს არის ერთპიროვნული საწარმო, ამიტომ ამ საკითხს ჩვენ არ განვიხილავთ, მაგრამ თუ ჩვენ შევეხებით შეპესეს შემთხვევაში უზენაესი მართვის ორგანო გახლავთ დამფუძნებელ პარტნიორთა საერთო კრება, რომელიც გარკვეულ თავის ფუნქციებს გადასცემს გამგეობას და მხოლოდ იმის შემდეგ ინიშნება წარმომადგენელი ოფიციალური, რომელიც გახლავთ ან დირექტორი, ან რამე სხვა პოზიციის წარმომადგენელი კონკრეტულ შეპესეში. სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის შემთხვევაში. სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის შემთხვევაში უზენაესი მმართველობითი ორგანო ეს გახლავთ მეპაიეთა საერთო კრება, რომელიც ასევე გარკვეულ თავის ფუნქციებს გადასცემს გამგეობას და წარმომადგენლობითი ფუნქცია შეიძლება იყოს დაკისრებული, თქვათ, ან ერთ გამგეობის წევრზე, ან რამოდენიმე შორის იყოს განაწილებული, ან იყოს არჩეული ერთი დაქირავებული დირექტორი და მასზე იყოს გადაცემული ეს. აიპის შემთხვევაში სიტუაცია განსხვავებულია. დამფუძნებელ პარტნიორების მაგივრად, აიპის შემთხვევაში უზენაესი მართველობითი ფუნქცია აქვს წევრთა საერთო კრებას, რომელიც უკვე შემდგომ ეტაპზე ირჩევს გამგეობას, რომელსაც
თავისი ასე ვთქვათ ფუნქციების ნაწილის დელეგირებას უკეთებს და საჭიროების შემთხვევაში ასევე არჩეული იქნება ხოლმე ან დაქირავებული დირექტორი ან რომელიმე გამგეობის წევრი წარმომადგენლობითი ფუნქციის შესასრულებლად. გადაწყვეტილების მიღების წესი. იმეტარმის შემთხვევაში ნათელია რომ გადაწყვეტილებები ერთპიროვნული არის. რაც ეხება შპსს, აქ გადაწყვეტილების მიღების წესი გაწერილი არის წესდებაში, ხოლო ხმათა დათვლა ხდება კომპანიის დამფუძნებელ პარტნიორების წილების შესაბამისად. განსხვავებული სიტუაცია არის სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებში და IP-ში. აქ ხმათა დათვლა ხდება პრინციპით ერთი კაცი, ერთი ხმა. მეწარმე სუბიექტის ან იურიდიული პირის კონკრეტული ტიპის არჩევანის გაკეთების დროს ხშირად ბენეფიციარები ხელმძღვანელობენ არამხოლოდ თვითონ ამ იურიდიული პირების მოწყობილობის ან მართვის პრინციპებით, არამედ იმ საგადასახადო შეღავათებით, რომლებიც გათვალისწინებულია საქართველოს კანონმდებლობით გარკვეულ საქმიანობებისთვის ან გარკვეულ მეწარმე სუბიექტებისთვის. მეწარმე სუბიექტის ან იურიდიული პირის ამა თუ იმ ტიპის შორის არჩევანის გაკეთებისას ხშირია შემთხვევები, როდესაც ხელმძღვანელობენ არა იმ თავისებურებებით, რომლებიც გამოირჩევა ყოველი ეს მეწარმე სუბიექტი, არამედ იქედან გამომდინარე თუ რა საგადასახადო შეღავათები მოქმედებს ამ პერიოდში სხვადასხვა ტიპის მეწარმე სუბიექტებისათვის ან იურიდიული პირებისათვის. მაგალითად, შეგვიძლია ავიღოთ ის საგადასახადო შეღავათი, რომელიც მოქმედებს მცირე ბიზნესისთვის და რომლითაც შეუძლია ისარგებლოს ინდ მეწარმემ გარკვეული კატეგორიის სტატუსის აღების შემთხვევაში. ასევე არის შეღავათი სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის წარმოებაზე, რომლითაც სარგებლობს, თქვათ, რეგისტრირებული სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი და რომელიც მას დამატებით აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ გარკვეული მოცულობის ფარგლებში განახორციელოს კიდე სხვა საქმიანობა და იქაც იყოს განთავისუფლებული გადასახადებისგან. ასევე შეიძლება იყოს ისეთი შეღავათი, ასე ვთქვათ, მოხსენებული, როგორიც გახლავთ IP შემთხვევაში გრანტის მიღების უფლება გადასახადის გარეშე. და კიდე მრავალი სხვა მოსაზრება შეიძლება იყოს გათვალისწინებული იმის გადასაწყვეტად, თუ რა ტიპის მეწარმე სუბიექტით ან სუბიექტის ან იურიდიული პირის რეგისტრაციას განახორციელებს ესა თუ ის ბენეფიციარი ან ბენეფიციართა ჯგუფი. საქართველოს კანონმდებლობა გარკვეულ სამეწარმეო სფეროებს აკისრებს დამატებით ვალდებულებებს გარკვეული ნებართვების ან პატენტების ან ლიცენზიების მიღებით. ამის მაგალითები შეიძლება იყოს, თქვათ, მაღალალკოგოლური სასმელების წარმოება, რომელიც აუცილებლად საჭიროებს სააქციზო მარკის აღებას, ან თქვათ, სამონადირეო საქმიანობა, რომელიც საჭიროებს ლიცენზირებას, ან თქვათ, კვების ობიექტის საქმიანობა, რომელსაც აუცილებლად სჭირდება სურსათის უნებლობის ეროვნული სააგენტოს ნებართვა. ბენეფიციარის პასუხისგებლობას წარმოადგენს მიუთითოს ბიზნეს გეგმაში ყველა ის ნებართვები, ლიცენზიები ან პატენტები, რომლებიც არის აუცილებელი იმისათვის, რომ მან განახორციელოს მის მიერ დაგეგმილი საქმიანობა, ხოლო შემდგომში ასევე მისი პასუხისგებლობა გახლავთ ის, რომ მან მიიღოს ეს ნებართვები და ლიცენზიები. ტექსტში, რომელშიც ჩვენ სამართლებრივ საკითხებს ავსახავთ ბიზნეს გეგმაში, ჩვენ უნდა შევეცადოთ, შემოვიფარგლოთ 400 სიტყვით. ეს ვიდეო შექმნილია ევროკავშირის, შვედეთის და ავსტრიის მხარდაჭერით. მის შინაარსზე სრულად პასუხისგებელია ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანა და შესაძლოა იგი არ გამოხატავდეს ევროკავშირის, შვედეთის და ავსტრიის შეხედულებებს.